موسيقى سارتشور سو فستيفال سو كم مسامة دو ماس بينزلبس تلا ويرتي كوريت غام الله باشيك أختي موسيقى لوري وارس أو بيس تافش أكرس هادك اللي قاخته با سو بليش شيء أغير ربولي كارتولي داو تفوليست أم ببي ما تخلون بس أرد كنن مسمنوس موسيقى لوري ترزس أولي ثورم دكتور بس قايخته با زاليم نشلوماني فستيفالي رومسا دي دي خنيس تراديشيا أكستا روميليس باكتو بريبات أوريتا ساتي تليدان غانختا دا إيسو إيتربس سمنالبس إيسو ويزيداو وقال دارا დედაქალაქში არამედ რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ერთ-ერთ რეგიონში საქართველოსი თელავში ასე რომ 12 ოქტომბრიდან რამდენიმე დღის განმავლობაში თელავი იქნება საქართველოს კულტურული დედაქალაქი ბილეთების შეძენა შეგიძლიათ მსმენელებს როგორც თბილისში ისე თელავში პროგრამა შედგება 6 კონცერტისგან როგორც იცით ჩვენ გვაქვს რამდენიმე ტიპის ღონისძიებები ფესტივალის მარკლებში ეს არის კონცერტების სერია, მასტერკლასები და წელს დაგვემატა კიდე გამოფენა. ჩვენ სტილებს ზოგადად მხარი დაგუჭირეთ მაღალი ღირებულებების ნამდვილი ხელოვნების პოპულარიზაციას საზოგადოებაში და სწორედ ამ მიზნით ისევე როგორც გასულ წლებში წელსაც კავკასიის ონლაინი უზრუნველყოფს ყველა საფესტივალო საღამოს ჩვენებას, პირდაპირ ჩვენებას ინტერნეტში.